საქართველოს საჯარო სამსახურის ბიურომ და საქართველოს მთავრობის კანცელარიამ 150-მდე საჯარო მოხელეს, რომელთაც წარმატებით გაიარეს ტრენინგ კურსი სახელწოდებით ელექტრონული მართველობის ხელშეწყობა. საქართველოში ევროკავშირის მხარდაჭერით სერტიფიკატები გადასცა. დაჯილდოების ცერემონია სასტუმრო თბილისი მარიოტში გაიმართა, რომელსაც ევროკავშირის წარმომადგენლები და პროგრამის ხელმძღვანელები დაესწრნენ. მათი განცხადებით, მსგავსი ტრენინგები საქართველოს ხელს უწყობს ევროპელ კოლეგებთან თანამშრომლობას, რათა უფრო გაძლიერდეს საქართველოში ეფექტური ელექტრონული მართველობის დანერგვა. Leben ქართული საჯარო მოხელეების ტრენინგებში დახმარებას და აქტიურ მონაწილეობას მათ დაფინანსებაში. სწორედ მათი დახმარებით დღეს ვაჯილდოვებთ იმ 150 საჯარო მოხელეს, რომელმაც გაიარეს ტრენინგი უკანასკნელ რამდენიმე კვირის განმავლობაში სხვადასხვა თემებზე, მათ შორის ეთიკაზე, ელექტრონულ მართველობაზე და ასე შემდეგ. Today we are granting 150. დღეს ჩვენ ვაჯილდოვებთ 150 საჯარო მოხელეს. ეს ნიშნავს, რომ საქართველო მზად არის დაუახლოვდეს ამერიკულ სტანდარტებს. Ჩვენ გვექნება დიდი სამიტი ვილნიუსში, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი ქვეყნის ელექტრონული მართველობის ხარისხის ამაღლებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დასაფასებელი ინფორმაცია, რაც ამ ტრენინგიდან მივიღე. ტრენინგი ზოგადად ეხებოდა ელექტრონული მართველობის საკითხებს. გავეცანით, რა არის პერსონალური მონაცემები და რა მექანიზმები არსებობს სახელმწიფოში მათ დასაცავად. კერძოდ, რა მოგვეთხოვება ჩვენ, როგორც საჯარო მოხელეებს.